NDI-ს კვლევებს საზოგადოებრივი მოძრაობა მე ვარ საქართველოს წევრები გამოეხმაურნენ. მათ ყურადღება კვლევაში მოყვანილი მაჩვენებლებზე გაამახვილეს, რომელთა მიხედვითაც ქვეყანაში ევრაზიულ კავშირში შესვლის მსურველთა პროცენტული მაჩვენებელი 30%-ს აღემატება. საზოგადოებრივი მოძრაობა მე ვარ საქართველოში აცხადებენ, რომ საზოგადოების მიდრეკილებას არჩევანი ევრაზიულ კავშირზე გააკეთონ, ხელს არასწორი პოლიტიკით სახელმწიფო უწყობს, ამიტომ მოუწოდებენ მოქალაქეებს გააქტიურდნენ, რათა შედეგები სავალალო არ იყოს. მათი ვარაუდით არსებობს იმის საფრთხე, რომ ახლო მომავალში ევრაზიული იდეოლოგიის მომხრეთა რიცხვმა 50%-ს გადააჭარბოს. NDIS კვლევის მიხედვით 31% თანახმაა, რომ საქართველო გაწევრიანდეს ევრაზიულ კავშირში, რაც ჩვენი შეშფოთების საგანს წარმოადგენს. ვფიქრობ, რომ საზოგადოება აქტიურად უნდა ჩაერთოს და დაუპირისპიროს დასავლური იდეოლოგია და ნამდვილად დააფიქსიროს თავისი აზრი, რომ საქართველოში არსებობს პატრიოტები, საქართველოში არსებობს დასავლური ორიენტაციის ხალხი, რომლისთვისაც მიუღებელია რუსეთი, ევრაზიული კავშირი და ამ ხალხს თვლის ოკუპანტებად. ფაქტია, რომ საქართველოს ხელისუფლება დღეს რუსოფილებს, ევრაზიული კავშირის მხარდამჭერებს ხელს უწყობს, არ უშლის თავის საქმიანობის განხორციელებაში და ამიტომაც ამ უნარობას საზოგადოებამ თავისი აქტიურობით უნდა უპასუხოს.